ქრისტიანსა ეშმარიტად ახსნა. უპირველეს ყოვლისა 500-საგან შემდგარი სიტყვა ოჯახი, რომელშიც ძალიან ბევრ რაიმეს და ბევრ შინაარს იტევს. ოჯახი და ტრადიციები, რომელიც მოსდევს თაობიდან თაობას ჩვენს ოჯახს. დიდი ბებია, ბებო, დედა და ვაგრძელებ ტრადიციას მე. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ ტრადიციას ჩემი შვილებიც ემსახურებიან და ბედნიერება ისიც არის, რომ ოჯახში ბრძანით ასეთი შემომივიდა. ასე რომ ჩვენ საოცარი ტანდემი გვაქვს ურთიერთობაში, გემოვნებაში და ასე მივყვებით ჩვენი ოჯახის ტრადიციებს. ხატის პურებით ჩემი რძლის ნათიას მოხატულია, მართა მეხმარებოდა, როდესაც ამ კვერცხებს ვღებავდით. თუ დაუკვირდებით, როგორც მარმარილო, ესეთი ფორმა აქვს. რითი შევღებეთ? ხახვის ფურცლებით, ხო ბებო? დავჭერით და ისე შევღებეთ. მაგიდა ახლა სადაც ჩვენ ვხედავთ, ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანების მოსწრია. ჩვენთან იკრიბებოდნენ საოცარი ხელოვანი ადამიანები და ამ ყველაფრის ბურჯი იყო დედა, იყო მამა, რომლებსაც საოცარი დამოკიდებულება ჰქონდათ საერთოდ ხელოვნებასთან. თითეული კუთხე კუნძული, როგორც ოჯახში, ასევე ეზოში უნდა ყოფილიყო საოცრად მაღალ დონეზე. ყველაფერი ძალიან დიდი სითბოთი და სიყვარულით არის ნაკეთები. თითეული ჩვენგანი თავისებურ წვლილს დებს პატარა ნიუანსებში და სწორედ ეს სითბო და სიყვარული დიდ სიყვარულად, პატარ-პატარა სიყვარულები დიდ სიყვარულად იქცევა და ჩვენს ოჯახში შემოსული ყველა ვინც კი სტუმრობს, ყველა ადამიანი ამ დიდი ენერგიით, დადებითი ენერგიით გადის. თქვენ ახლა სუფრაზე ხედავთ ყველას შემოქმედებას. ჩემი ბებია, დედა, შვილი და ჩემი საოცარი რძლის, რომელიც მათ მოგვართვა ესეთი საოცარი ნამცხრები ორ პატარასთან ერთად. ისტორიული ესთეტიკა სწორედ ასე ვეძახი თაობიდან თაობაში გადმოსულ იმ სილამაზეს, რომელიც დიდი ბებიიდან მოდის და ყველაში იჩინა თავი. ჩემი შვილი ათინაც რომ ჩამოდის, ამ შემოქმედებითობაშია ჩართული. ეს წელიწადში ორჯერ ხდება. ჩვენ დიდ დღესასწაულზე აღდგომას და ახალ წელს. და ყველაზე უფრო მთავარი ფიგურა ამ საქმეში ჩემი მეუღლე თემური ასათიანი, რომელიც ყოველმხრივ პირობას გვიქმნის, რომ ჩვენ ეს შემოქმედებითობა არ დავკარგოთ.